საქართველოს მდგრადობის გაძლიერება არასტაბილურ დროში ნატო სახალხო დიპლომატიის განყოფილების მიერ დაფინანსებული პროექტის ფარგლებში აღნიშნულ თემაზე საჯარო დისკუსია მიმდინარეობს. ღონისძიება საქართველოს პოლიტიკის ინსტიტუტის მიერ ორგანიზებული და ნატოს სამეკავშირო ოფისის ხელმძღვანელმა საქართველოს პოლიტიკის ინსტიტუტის დირექტორთან ერთად გახსნა. სპიკერები ასევე განიხილავენ თუ როგორია ნატოსა და მის წევრი ქვეყნების საუკეთესო პრაქტიკა და რა შეიძლება გაიზეროს ჩვენმა ქვეყანამ. საჯარო დისკუსიას უსაფრთხოების ექსპერტები, ანალიტიკოსები და შესაბამისი სახელმწიფო ინსტიტუტების წარმომადგენლები ესწრებიან. Vimedovnept rom dres kuekneba shesanishnavi diskusia ur aspirant kueqanas Ukrainasa da Sakartvelos shoris NATO-stan ertad. Rata vnakhot rogor sheguizlia gaumjobeseba rasa uketiso gamotsdileba aks Ukrainas da aseve tu rogor sheuzlia amas migviqvanos chveni kueqnebis shemdgom Euroatlantikur integratsiamde. Rogor sheguizlia gamoviqenot NATO-s gamotsdileba da rogor gamoviqenot es tema Ukrainas, Sakartvelosa da NATO shoris shemdgom tanamshromlobashi momavali proektebis ჩვენი მიზანი სწორედ ეს არის, რომ საქართველოში დაიწყოს ამაზე დისკუსიები, რომ წავახალისოთ ამ თემაზე საუბარი.